ნოემბერს ელისო ხარჩილავას ლანდშაფტის დიზაინის კურსზე ჩატარდა ერთდღიანი მასტერკლასი, თუ როგორ შევარჩიოთ მცენარეები სახლისთვის, როგორ შევურჩიოთ მას ქოთანი, ნიადაგი, როგორ გადავგოთ და გავახაროთ ისინი. მათ ასევე შეისწავლეს სამი ძირითადი პროდუქტი, რომელიც დაეხმარებათ მათ მცენარეების მარტივად გახარებაში. მათ ასევე გადარგეს სუკულენტები და ისწავლეს მათი მორწყვა, პირობები მათ გასახარებლად და ასევე თან გაიყოლეს სახლში, რომ თავიანთ პრაქტიკაში ნახონ ეს ყველაფერი. თუ თქვენც ხართ დაინტერესებული მცენარეების შესწავლით, თუ როგორ შეარჩიოთ, გაახაროთ, გაამრავლოთ, გადარგოთ და მოუაროთ და ასე შემდეგ, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ და მე გაგაცნობთ დეტალებს. ეს არის ერთკვირიანი კურსი, რომლის ფარგლებში თქვენ თითოეულ ნაბიჯს მცენარის შეძენიდან დამთავრებული მათი გამოკვებით, შეწამლით და გამრავლებით დეტალურად შეისწავლით და ერთ კვირაში გეცოდინებათ თუ როგორ გაახაროთ თქვენი მცენარეები, რა მცენარეები შეარჩიოთ თქვენი სახლისთვის, ოფისისთვის და ნებისმიერი ადგილისთვის.